ღმერთი, როგორც ჭეშმარიტი მამა მუდამ ზრუნავს და რომლის სიყვარული და მზრუნველობა ჩვენს ყოველგვარ წარმოდგენას აღემატებს. არ არის საოცრება, არ არის ეს ბედნიერება, იცით რომ ეს მიღწევადია თვით ერის ადამიანისთვისაც, რომელსაც მეუღლე ყავს, შვილები ყავს, არავინ არ მოგატყუილოთ, არავინ არ გითხრათ, რომ ეს თქვენი საქმე არ არის, არ დაუჯეროთ, არ ჩააქრობინოთ ის ცეცხლოვანი რწმენა, რომელიც თქვენში უნდა იყოს, ის იმედი, რომელიც ყველა ადამიანს ღმერთისგან ეძლევა, იმედი, რომ ჯერ კიდე ხორცში მყოფი დააგემოვნებ, მართლა შეჭამ და მართლა დალევ ღმერთს, მართლა მოვა ის შენში და ვიღაცა რომ მოვა, არა კაცო, ეს ჩვენი საქმე არ არის. არ დაუჯეროთ, ყველა შეუძლია ეს განიცადოს, ის ვინც გულმოდგინეა, ის ვინც გულმხურვალია, მიზანსწრაფულია, ის ვინც მამაცია, ის ვინც შეუდრეკელია, ის ვინც პრინციპულია, ის ვისაც უნდა რომ უყვარდეს იესო ქრისტე, ყველა შეუძლია ეს განიცადოს.